დღეს პარლამენტის კომიტეტში განხილული საკითხის ჩემი აზრით აქტუალობიდან გამომდინარე, იმის გათვალისწინებით, რომ კომიტეტში მოსმენები საკმაოდ ცხარე ფორმატში წარიმართა და ალბათ არ იყო შესაძლებლობა, რომ შვიდ გარემოში დაგვიფიქსირებინა ყველა მხარეს ჩვენი მოსაზრებები, გადავწყვეტ, რომ ეს ბრიფინგი ჩავატაროთ და საზოგადოებას მივაწოდოთ უფრო მეტი ინფორმაცია არსებულ, პირობითად პრობლემასთან დაკავშირებით, რომელიც ჩვენი თვალსაჩინო პრობლემა არ არის. საქმე ეხება ბრძანებას, რომელიც გამოცემული იქნა რამდენიმე კვირის წინ სამინისტროში და რომელიც ეხებოდა გენმოდიფიცირებული ცოცხალი ორგანიზმის, ამ შემთხვევაში ლაპარაკია სოიოს მარცვალზე, შემოტანას. ამ ბრძანების შინაარსი არის ასეთი, ჩვენი ყმარწმენთის არ ეწინააღმდეგება პირიქით, ზუსტად შესაბამისობაშია საქართველოს კანონმდებლობის მოთხოვნასთან, რომელიც ამბობს, რომ არ დავთესოთ, არ მოვიყვანოთ ასეთი პროდუქტები, მაგრამ საკვებად მისი გამოყენების ან გადამუშავებისათვის საქართველოში შემოტანა შესაძლებელია. ამას ამბობს ყველა ნორმა, როგორც კანონი, ასევე კანონქვემდებარე აქტი. შესაბამისად, როდესაც ლაპარაკია კანონის უკანონობაზე, არსებობს ერთადერთი მარტივი გამოსავალი, რომ ამაზე კი არ ვიკამათოთ და ვიჩხუბოთ, მივმართოთ მაშინ შესაბამის უწყებას. ეს არის სასამართლო, სადაც ვეცდებით ჩვენი პოზიციები დავიცვათ, თუ კი ვინმეს მიაჩნია, რომ მინისტრის ბრძანება არის კანონშეუსაბამო. მინდა ვთქვა, თავარი არსებითი და ძირითადი, რომ პოზიცია, რომელიც საქართველოს კანონმდებლობით არის განსაზღვრული, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, კრძალავს მოყვანას, რადგან ასეთი ფორმატი მოყვანა ბუნებაში ბიომრავალფეროვნებას უქმნის საფრთხეს. სხვა შემთხვევაში, საკვებად გამოყენების ან გამდამუშავების დროს, ის ითვალისწინებს მარკირებას და მარკირება ნიშნავს იმას, რომ მყიდველმა, მომხმარებელმა უნდა იცოდეს, შეიცავს თუ არა პროდუქტი, რომელსაც ის მოიხმარს, ასეთ კომპონენტებს. ეს ნორმა მოქმედებს, კანონქვემდებარები აქტი მოქმედებს და მიღებული დოკუმენტი, მიღებული ბრძანება არის სრულ შესაბამისობაში ამ დოკუმენტებთან. ჩვენ გვინდა და ვაპირებთ, რომ უფრო ფართო კომუნიკაცია ჰქონდეს საზოგადოებასთან. ჩვენ მზად ვართ მივიღოთ მონაწილეობა ნებისმიერ ფორმატში, ნებისმიერ დაინტერესებულ ინტერესთა ჯგუფებთან, რომ ავუხსნათ მათ რა გადაწყვეტილებაა მიღებული სამინისტროში და რაზე შეიძლება გვედავებოდნენ ჩვენი მოწინააღმდეგეები. უფრო მეტ დეტალებთან დაკავშირებით, ჩემი პირველი მოადგილე ბატონი თემური მოქცევს.